Metadoni ჩანაცვლების programit სარგებლობა დღეიდან ქობულეთელებსაც შეეძლება თადრე რეგიონში მცხოვრებ ნარკოდამოკიდებულებს ამის საშუალება მხოლოდ ბათუმში ჰქონდათ. ბათუმში პროგრამას ამ ეტაპზე სულ 100 ბენეფიციარი ჰყავს, რომლებიც მედიკამენტების გარდა ფსიქოლოგისა და სოციალური მუშაკის უფასო მომსახურებით სარგებლობენ. ამისი გახსნა გამოიწვია იმ განცხადებებმა, რომელიც მოსახლეობის მხრიდან შემოდიოდა როგორც ჩვენთან ჩანაცვლის ისტორიაში, ასევე ნარკოლოგიურ სამსახურებში. Aris contingenti romantici la moment, saful este statul se vorba, a se vorbi nici la aniaro, saful este perioada și izmohala care vine, nu vizi scaus programa și are ian chartul, dar sa sunt la tehnivi în comune, ci mi reven, monați le vas, dar nu saful vas bine reven, aia am cabinetit. Ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო დაფინანსების ფარგლებში მეთადონი ჩანაცვლების პროგრამით 1187, ხოლო გლობალური ფონდის ანალოგიური პროგრამით 521 მოქალაქე სარგებლობს. თერაპიის ერთი მიმართულება სულ დეტოქსიკაციას ითვალისწინებს, რომლის დროსაც ბენეფიციარი ნარკოტიკზე უარს ეტაპობრივად ამბობს და ბოლოს პროგრამიდან გადის. თერაპიის მეორე მეთოდი კი მეთადონის მიღებას მთელი ცხოვრების მანძილზე გულისხმობს. ამ უკანასკნელს მხარს უჭერს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაც. Are კლებითი დოზებით კურნალობა, როცა პაციენტი თქვა ამბობს, რომ უნდა ჩაიტაროს სრული დეტოქსიკაციის კურსი და გავიდეს, საერთოდ აღარ იყოს მასზე დამოკიდებული და არის მეორე ნაწილი ამ პროგრამისა, როცა პაციენტი იღებს ამ მეთადონს. Metadoni, ar minda ese განისაზღვროს ეს არის ნივთიერება, რომელიც თქვათ ცვლის მორფს და ასე თქვათ იწვევს თრობით მდგომარეობას. Ეს არ იწვევს თრობით მდგომარეობას, მაგრამ აი უსიამოვნო შეგრძნებებს უხსნის აბსოლუტურად პაციენტს. Რაც შეეხება ნარკოდამოკიდებული საზოგადოებრივ რეაბილიტაციას, ამ მხრივ სახელმწიფოს არანაირი პროგრამა არ გააჩნია. სპეციალისტები ამის მიზეზად ქვეყანაში არსებულ სოციალურ მდგომარეობას ასახელებენ, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ მსგავსი პროგრამით სარგებლობასა და ნარკო დამოკიდებულობისაგან გათავისუფლებას არც თავად ნარკოდამოკიდებულები ჩქარობენ. Გვაქვს თანხა გამოყოფილი და არ არის საკმარისი წამალდამოკიდებული, რომ ეს თანხა ითვისოს. Ისე რომ დღეს თავისუფალია ჩართო, ვისაც უნდა შეიძლება ჩაერთოს, იმიტომ სრულიად საკმარისია, მაგრამ თეორიულად ბევრად მეტი უნდა იყოს მსურველი. ლაბორატორიაში იმის რეაბილიტაციაზე, რესოციალიზაციაზე თქვენას ბრძანებთ, მაგრამ უნდა მოგახსენოთ, რომ ეს არის საერთო პრობლემა. Წამალდამოკიდებული კი არა, ხშირ შემთხვევაში ჯამთელი ადამიანი ვერ პოვოდა სამსახურს, ამიტომ ეს ზოგადი პრობლემის ერთ-ერთი ნაწილია და სამწუხაროდ ახლა მეთქვე ვერაფერს, ასე თქვა, დამაწარებას ვერ გეტყვით, რომ ხვალ ჩვენი ინტერვიუს შემდეგ რაღაც პრინციპულად შეიცვლება. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ინფორმაციის თანახმად, ერთი ნარკომანი ნარკოდამოკიდებულობისაკენ საშუალოდ 7-დან 10-მდე მოქალაქეს უბიძგებს.